ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბა და დღეს ვთამაშობთ drifting-ს, თამაშს Hyper Drifting-ს. მეგობრებო, ეს თამაში ჩავწერე სულ რაღაც გუშინდა ვარ უკვე 22 მოგებაზე და დღეს შემოგთავაზებთ ძალიან კარგ დრიფტებს, ესე ვთქვათ და ძალიან კაი რბოლაც იქნება, საუბრობთ ყველა ხელს მოვიგეთ, ერთი რამდენიმე ხელი გვექნება. ეხლა დაიწყება დრიფტები, ძალიან კაი. როგორც იცით, ცოტა არ იყოს და მიჭედავს და მაგ მანქანა კარგად ვერ აღვიქვამს რას ვაკეთებ. აი, ნახეთ რა დრიფტები გავაკეთე მეგობრებო. მაგრამ ეს ზადნით რო დრიფტავს, ცოტა არ იყოს და რთულია დამორჩილება. ხო. უყურეთ ეხლა. მე პერფექტო. კაი. მეგობრებო, როგორც დაინახეთ რული, არ კარგად არ მოხვი, ანუ ესე არ მოხვი. არ იცი ცოტა არ იყოს და როგორც იცით, ჩემს ტელეფონს აქვს ეკრანის პრობლემა და მაგიტო ვერ ვმორჩილებ კარგად მანქანებს. ამიტომ თავიდან ვითამაშოთ. Nice. უკან იქით გადახვევა და აქით ხვევა. წავიდა ვითამაშოთ. მიდი აბა, შენ იცი მანქანა. აქ ცოტა დრიფტი გვჭირდება. აქ მკვეთრ მოსახვევებზე, რა თქმა უნდა, ესეთ რეალის მანქანას არ გავაკეთებ. მოდი სწორ ისე მე გავაკეთე და მეტი მოდი აღარ გვინდა ყოველ ერთ მეტში მინიმუმ ერთი. აუ, ისევ ჩავარდი. ვერ მოვუხვიე მეგობრებო. კაი. უნდა გავაკეთოთ ერთიც. ნახე არ უხვევს მეგობრებო და რა ვქნა თქვენ სხვა კარგად დაინახეთ. კაი, ეს მართლა ბოლოა და ამ ხელს ვიმარჯვებ, ამ ხელს მოგები. ვის ბოლოა თქო უნდა მეთქვა, მაგრამ მეგრევე ჩავილეცე ძალიან. კაი, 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 კაი და აი მორჩილი არ შეგილია. კაი, არა უშავს. ამჯერად მართლა მოვიგებთ. ესე წაუდრიფტავებთ. აი ეს იყო დამორჩილება, მაგრამ ძალიან ცუდი. ეგრევე ეს BMW ვიყიდე 1200-ად და ვისაც ამ თამაშის ჩაწერა გინდათ, როგორც დაინახეთ, ეხლა სახელი გამოვაჩინე და შეგიძლიათ ჩაიწეროთ TikTok-ისთვისაც ძალიან გამოგადგებათ და ვისაც TikTok-ი გაქვთ, შეგიძლიათ ასევე დამაფოლოვოთ თუ გნებავთ, Roblox საბატი მიმაწერია. და მიდევს ძალიან ბევრი ვიდეო. ნახე რა, ნახე რა, კარგად დავიმორჩილე არა. და კაი, მოდი ერთი, ეს ერთი უკანა დრიფტი აღარ გავაკეთებ. როგორც ხედავთ, ამ უკანა დრიფტზე სულ ვილეწევი და ჩვეულებრივად ვითამაშოთ. ოპაც. ია, ეს უკვე კაი იყო. კაი, ამ ხერხს ვიმარჯვებთ, რა თქმა უნდა. ვა, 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 რა კაი დამორჩილება. ოპაც. რა კარგად დავიმორჩილე მეგობრებო. დაინახეთ? მოდი აქ გადავილეწოთ ეგრევე. ეგ არის აბა რა მეგობრებო. ეხლა ხალხს ვიტან ყოველ მოგებაზე, ყოველ ფინიშში შესვლაზე მინიმუმ ერთი კაცი გავიტანე რა აი არ ვიცი რა ხდება მეგობრებო და ამ თამაშს როგორც მოგეხსენებათ არ სჭირდება ინტერნეტი, რაც არის ძალიან კაი, ისე ვთქვათ, რადგან თუ ინტერნეტი გაქვს ჩართული, ტვინს ბურღავს თვითონ რეკლამები თამაში არა, რეკლამები ბურღავს ტვინს. მე ერთხელ ვცადე და ჩავრთე და თამაში რო შევედი პირველ მატჩში ისე დაწყება არც ჩამირთია და ეგრევე რეკლამა მომიგდო და რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩავიდეთ დაბლა, რადგან მოვიგოთ და ისევ ჩავილეწეთ. ო, იცი რა მაგრა გადარჩა? მოდი ერთი უკანა დრიფტი დამანახა და გადავრჩი. აი, ვიცი გადახტი არა ჯანდაბა, არა უშავს. აი, ყვითელი როა ხო იცი მე მაღლა რო ჩანს, მაგას უნდა გვეჭიროს სულ და უფრო კარგად ვითამაშებთ, მაგრამ მკვეთრი მოხვევა. ოპ! მიღადავებით? ხო, გადამხტარი ვიყავი უკვე და არ ვიცი. კაი. წავიდა დრიფტი ზე მეორე მკვეთრი. ოპა, ოპა, ოპა. ეს მეგობრებო დრიფტი ძალიან გვეხმა. ოუ, რამ ხელა? აუ, ჩემი. არა, არ გადავილეწო და მეგობრებო, თქვენც ალბათ კარგად დაინახეთ რა დამემართა. კაი, მით გადახტი ეგრე, აბა რა. ძალიან კარგად გადახტა. მეგობრებო, ამ ხელს ვიმარჯვებთ, აბა რა. ეს უდრიფტივთ უნდა ავიდე, მაგრამ ჯანდაბა, არა უშავს. მაინც მოვიგებთ ამ ხელს როდესმე. წავიდა ერთი მოსახვევი გადავიტანოთ, მეორეზე გადავხტეთ. კი წავიდა. ეს თამაში ძალიან მიყვარს. ერთ თამაში როგორც იცით, ასეთი იყო და ძალიან მომწონდა, მაგრამ აღარ მომწონს. როგორც იცით, ვიდეოც მაგ ვიდეოზე მეგონა გადაღებული? არა, არ მაქვს. ოქეი, წავიდა. ამ ხელს, აი ამ ხელს მართლა მოვიგებთ. ოპაც. მეგობრებო, შეიძლება ეხა PUBG-ც კი ჩავთო და როგორც ხედავთ, არის ეხა 12 ხდება და მალე სკოლა მიწყება. ონლაინი. მინდი დრიფტი დამანახა. რა ცუდია, რა ცუდი. წავიდა მუდად დრიფტავა, იმინა აბა რა. ოკეი. მოდრიფტავება უდრის სიკვდილს. ეხლა მოვადრიფტავოთ, მოვასროლ. უცებ გადავხტეთ, ოპა, ძალიან კაი, ძალიან კაი. წავიდა ეს ქოინები ავიღოთ და ამ ქოინებმა დამღუპა, როგორც დაინახეთ და მინიმუმ მეგობრებო დავიდეთ 31 ლეველზე, 23-ზე ვართ და უნდა მოვიგოთ, რა თქმა უნდა და არ გადამაგდოთ. აი აქ გადასვლა მინდოდა, მაგრამ წეხა ამის გადამაგდეს და ეგ არ მაწყობს. დროზე. ოხ, გადახტომა მინდოდა. მიდი, მე ამას შევძლებ, არა ვერ შევძლებ. ამჯერად ისევ იქამდე მივალ და გადავხტები პირდაპირ, რადგან ესე მერე ბევრი ჩალენჯი მიწევს და წავიდა გადავხტეთ აქ ერთ და გადავხტი რა თქმა უნდა, მაგრამ რაღა თქმა უნდა მეგობრებო წავაგეთ. ნაის. იდი გადახტი. ვერ მივედა მაქამდე, მაგრამ არა უშავს მეგობრებო. ნახე უკან დრიფტის გაკეთება მინდოდა, მაგრამ ვერაფერიც. მიდი, მიდი. მიდი აბა რა. მიდი. მიდი, ნო. რა და რა, კაი დრიფტი გავაკეთე. მიდი, უეჭველი, აბა რა. დრიფტი უკვე ასწორებს, მაგრამ უფრო დამორჩილება გაასწორებს. დროზე მოვხვდი ეგ არე. კაი, ახლა ვიმარჯვებთ, რა თქმა უნდა. არა, ამას არ გავუყვები. რამდენჯერ ეს გავუყევი, ეგრევე სულ ჩავარდი და მერჩენია ეს პირდაპირ გადავხტეთ. ოღონდ ეხა კაცი გავიტან დაგენძრამ. ნახეთ რამდენი გავიტანე უბრალოდ მეგობრებო. თქვენც ალბათ კარგად დაინახეთ, დავაგობ ჯერ კლასისთვის 8000 ფულს და მაქვს ჯერ 1000 რაღაცა. ოკეი, მოდი აქ ეს ვქნათ, ჩვეულებრივი გზით მივიდეთ ფინიშამდე. ო, ვო, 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 რა სპეციური ხარ. მიდი. არა, არა. აბა რა, მოვიგეთ. იეპ. წავიდა, წავიდა დრიფტი, აბა რა. ეხლა გავიტანე, აი გეუნევით ამ თამაშში ყოველთვის ხალხს ვიტან, ვიტან და ვიტან. ოპა, ბონუს ლეველი, ძალიან მაგარი ლეველია, ეგრევე სულ ფულებია, მაგრამ ეს უნდა მოვატარიალო როგორმე. არა, ჯანდაბა. Three against, bro. Yes, let's go. Yes, let's go, bro. Are you crazy? Oh no, please, bro. Are you crazy? მეგობრებო, აქ მოტრიალება შეიძლება, მაგრამ ძალიან რთულია რომ მოვატრიალოთ. მოტრიალება აი ესე, მაგრამ მერე უკან ვეღარ ვატრიალებთ. დროზე უნდა მოვატრიალოთ. არა, ჯანდაბა, დროზე მოტრიალდი შენი. კაი რა. კაი, არა უშავს ხო, აღარ მინდა მოტრიალება. გადასავარდნი მაინც არ იყოს და მატრიალებდეს მაინც. მინა რა ცოტა ფულს ვიღებთ. არ მომწონს ესე. გავიტანე ხო ის. რა თქმა უნდა, ჰოთ-დოგიც გავიტანეთ. მეგობრებო, მოდი PUBG-ზე თუ. მოდი ჯუმანჯი ვითამაშოთ ერთი ორი ხელი. ხო, ორი ხელი. და ნახოთ რა გამომივა. ნახოთ და ნახოთ. უმაგრესად ნახოთ, ნახოთ და ნახოთ. უმაგრესად ნახოთ. კაი. Are you ready, bro? You are ready? Wow. Wow, thank you. ვაი, მოიცა? 1200 ფული უნდა ავაღებოთ დღეს ამ ვიდეოში და ამ ქალბატონს გავხსნით. მოდი ეს ავიღოთ, შევედით აქ. აქედან 200 არა და 700 ფული უკვე ნაშოვნია. ჩათვალეთ. იმედია კი არა, და სავარაუდოდ ნაშოვნია. წავიდა. აქ მეგობრებო უნდა გავიდე 35 წამში უნდა შევძლო. და მომეტებს 250 მანი მანის. ეს ტიპები უნდა გავიტანოთ, რადგან დროს შეგვიმცირებენ და უფრო დიდი შანსი იქნება იმისა, რომ მივიდეთ. ეგ ნახეთ 5 წამი მინუსო, ამან 3 წამიო, ეს გავიტანოთ, ამანაც 3 წამიო. ბრო ძალიან პატარაზე იწევდა და შეიძლება ვერ დაინახოთ თქვენ, ძალიან ცუდია. ან სულ ამ ნიტროზე უნდა ვიაროთ და ეს ტიპები უნდა ვიტანოთ და აი როგორც გნახეთ არის ეს ტიპები, რომ მიცირებდნენ ძალიან მარტივად მოვიგე. მეგობრებო, ეხლა ჩავრთოთ 500-იანი ფლიანი რაღაცა, 500-იანს, ხუთ პამიდორს რაღაცას მაძლევს. 40 წამში უნდა გავიაროთ, ძალიან მარტივად გავივლით, რა თქმა უნდა. Okay, I'm ready, bro. გავიბაგებსო? ეს ხელი მოვიგებსო? ანუ უყურეთ, ესე იბაგება ხოლმე და ეს პროსტა წინ მიდის და იმარჯვებს. მარტივია. ძალიან მიყვარს ესეთი ტური. მიდი. Yes, გავიტანეთ. Nice. ანუ რაც შეიძლება მალე უნდა გავიდეთ აქ და გავალაკიდეთ 0 წამში. დაიწერა არვათ მინუს რამდენიმე წამში გაიარეო მინუსით ან მინუს. გაბურას უწევ იბაგება თან ვერც იქით გადახვალ, ვერც აქეთ, ვერც მარჯვნივ, ვერც მარჯვნივ. მოკლედ მარტო შუაში ესე არ შეგელია რა. ძალიან მომწონს რომ იბაგება. ეგ არის იზი მოგება. ოპა, 1200 კი არა, 1400 მაქვს. მე მინუს 12 წამიო, ძალიან იდეალურია, კაია. და ახალი გავხსენი, რომელიც არის კარატისტი. კაი, გამოვიდეთ. შევიდეთ აქ. ვიყიდოთ ეს, ვიყიდოთ. და აბა რა, გაიხსნა. როგორ დავიმატოთ? მომეცი, ჰა, ეხა. მომეცი ეს ქალბატონი. ხო, კაი, ვიცი. ოპა. ოპა, აბა რა, რას გავს რა არის ეს? ვის გავს? ვის გავს? ე. ი. ზედ ბრატ, რა ვახარ? ოა, შანკები. ტვიმი ვარჯიშობს, რა ენაღვრება? კაი. შევდეთ აქ და რიცხვი 7. მოდი ბარე მამებად ვიყიდოთ ეს რაღაცები, ჟღლართობა, მართობები, რადგან უფრო მალე გავხსნათ მისტერ ძუნწი. ვიღაცა ჯანდაბა. რომელიც არის ჯანდაბისტი და ეს ყველანაირი ცხოველის ხმა. და დროზე გავხსნათ რაც შეგვიძლია ბევრი და 9. აი გავხსნათ ესეც ეგ არის. და რამდენი ქოინი გირდა ჯერ გვმაკლია და 12 უნდა. გვმაკლია 9 მეგობრებო, ეს რა არის? ჰა. Thank you. მოდი ერთხელ ესე ჩვეულებრივ ვითამაშოთ run. გავიქცეთ და აი ეს გოგო ვართ ხო რა. აი გოგო რო არა. აქ მარტო ერთია გოგო. ო. ეს უნდა მოვკლათ? ოკეი. ა დებილი ქალია. ეს რაღაც მაინტერესებს, ის ტიპები როგორ გავიტანო? ის. თუ ესე? კი. ვაიმე არა. გადავრჩით მეგობრებო. მოვიდა ქალბატონი. ეს ახლა რო ჩაწიხრა ტიპები. ტიპები ჩაწიხლა. ოპა, აბა რა. ესეც შეიძლება გაიტანო. Oh my god. ვაუ! ვახ, შენი რაკეტა მისროლა ტიპმა. რა მეგობრებო, მოდი PUBG ჩავთოთ? კი. არ მოდი ერთი Crash Royale ვითამაშოთ მეგობრებო. Crash Royale, მაგრამ PUBG-ს მივბრუნდეთ. PUBG-ს მივბრუნდეთ. კაი, ინტერნეტი ჩაირთო, ჩავრთო ახლა. Crashing Royale, Crash Wrong-ი. Crash Wrong-ი ჩავრთოთ. მიდი უცებ ჩაირთოს. მეგობრებო, ხვალეც დაიდება არგანების და შერეული ვიდეო, ანუ სხვა თამაშების თამაში, რომლებიც ვიდეოში არ მომიხვედრებია Brawl Stars-ი, მომიხვედრებია PUBG, მომიხვედრებია, ოპა, მოიტო. ხუთი მქონია. სადაც არაფერი არ დავარდება, რა თქმა უნდა. მოდი ეს ვქნათ უცებ. მეგობრებო, ვარ დამწყები და მარტო მყავს ესენი. რიპ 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 რი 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 პი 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 რიპ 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 რი რიპ რი რიპ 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 რიპ. ვითამაშოთ ერთ ხელმანს. წავიდა. Crash Royale. ნეტა პრინცი მყავდეს. დავიწყოთ და რა ვქნათ? ამას გავუყოლოთ ვალკა. ეგ არის. ოპა, ეს უკვე ცუდია. მაგრამ ამას დავსპევნებ და ორივეს მოკლავს, იასნა. მიდი. დავსპევნე. აუ, და აგვერხად მოვტავ აქეთ. ვალკა მოკლეს? ანა, ესე იგი გაგვინადგურეს ტიპებმა. რა იყოთ, რა ბოროტები ხართ? აი ჩვენ ხო გავუნადგურეთ სამაგეროდ, ჰე. მაგრამ თვითონ ძალიან ბევრი დიმეიჯი გამიკეთე ეს. ნახეთ. მომკლეს უსულ, მომკლეს. ახომდის. სიკვდილი არის ცუდი. ზედმეტად, აი აქ რანაირად დასპავნე ხე. მე საბედნიეროდ ვალკას დაგისპავნებ. სახლს გაწვს ის საცოდავ თაიერს, get the powers, რაც ქვია რა. რა მნიშვნელობა აქვს? ეს დავსპავნოთ აქ. სახლი გაეცროს მიტობობას. ოუ, ეს უკვე ცუდია, ეს უკვე ცუდია დროზე მოკალე. აუ, ვალკა! ნაკლი. კაი, დროზე ისრები. დროზე მოკალი, თამათი. წავაგეთ მეგობრებო, რა თქმა უნდა, უნდა წავაგოთ. 700 ჯანდაბა. არაერთხელი ეს ვიდეო რა ამ თამაშიდან ისე არ გამოვა, რომ ერთხელ მინიმუმ არ ვითამაშო. Okay, I'm ready, bro. კაი, ჯერ ამან დამისვას და მერე დავუსვამ. ოკეი, მაშინ მე ამებს დაგისვამ. Easy ძმაო, easy. აუ, სახლ გააძრეს უკვე ჩვენ tires powers ჩვენც გავაძრებთ სახლი. აუ, ვალკას რატო ესვრი რა, რას გიჭირს ვალკა? ყველაზე ძლიერი რომაა? მოდი. მიდი, მე მაგას მოკლავთ. მე გოლიათობას დაგისპავნებთ. მოკლედ ეტაჟი. მიდი ეხა შენ მოკლავ, რა თქმა უნდა, გავაყოლოთ. მოდი ვალკა, ვალკარენა, მინი ვალკა. მოვიგეთ. იზი. თვითონ ერთი ცური დამილეწა, ნაის. დანებდი ძმა. დანებდი, მოვიგეთ. დანებდი. აი მე შენ ადგილას დავნებდებოდი. შენ არ ნებდები, ნუ ნებდები. არა უშავს. აი გოლიათს დაგისპავნებ 1 5 6 ჩაგციხებს და ეგ ნათელი და სანთელი. როგორ და ეს ხელი კი არა და მოვიგეთ. მიდი, ეგ არის. აბა რა მეგობრებო, აბა რა. Easy. 28000 რატო? ეს რა ნივთია? ჰა? X20. ოკეი. What? ის რა ყუთია? ოი, 250-მდე ავედეთ. ეს baby-ის მინდა აი. ეს არა. მაგას აბა რამდენზე ვიღებთ? Baby Dragon-ს ვიღებთ ვაფშე? შენი კაი. Baby Dragon-ი გინდა მე უნდა დააგდო. ოკეი, წავიდა. მეგობრებო, ოჭველი უნდა ავედეთ 250,000 ამ წუთში. შენ გადავნაცვლეთ ხო მართლა PUBG-ში. შენ და ეხლა მართლა გადავნაცვლებთ და ოპა. ოკეი, მაშინ ეს დავუსვათ აი აქ. დავუსვათ ეს ვალკა აი აქ. იმ ვალკას სახლი გავაძრეთ. ამან ძალიან სისულელე გააკეთა, თქან ეს გამიაქტიურა და ეს დაეხმარება სხვების რომ მოვუკლათ, ოპა. ეს დავუსპავნოთ აქ, რადგან რაც შეიძლება დიდი უპირატესობა ქონდეს, რომ ბევრი დემეიჯი გავუკეთოთ, მაგრამ რა გინდა, რო გინდა. Fireball-ი, რა თქმა უნდა ვისროლოთ. ძალიან ცუდი სიტუაცია აღმოჩნდა Fireball-ის. ოპა, ოპა, არ ქნა, ეგ არ ქნა. ოპა. ე, პატარა კაცი მოკლესო. ვალკა სახლი გაძრესო. ტომ ტომ. კაი, მოდი ისრებით დავუშვათ, მაგრამ ჯერ რა ვიცი რას დავსვამ. მეგობრებო, რამე ხმა თუ გაისმა, მას შეიმჩნიოთ. ვაფშე არაფერს ხმა არ იყო. ვაფშე დავსპავნე. მიდი განადგურა ტაუერი. ა ბიჭო. ვისა კაცი? ვისი გიბერებოდი კაცი? დროზე ოთხი ამისვას. დროზე. დაგვერხა. აი ეს დასმას აზრია აქ არა. ეგ არის, წავაგეთ. არა რატო მოვიგეთ, რადგან ეს ეხა 1 2 3-ს ჩასხებს, ვერ ჩასხებს, მანდაც. მანდაც ვერ ჩასხებს. ეს რო დავცვი ძალიან ცუდი რაღაცა ვქენი. 60 წამი დარჩა, ნაის. აი, შვიდიანიო ეს ხო არ უბერავს. შვიდიანიო ტიპმა. დროზე ჩემი კაი მოკალით. დროზე მოკალი. რას შვები ვალკარენ? ვალკა რას შვები, რო შვები? წავაგე ძმაო, აბა რა. რატომ უნდა წავაგოთ? Fireball easy kill. Good games. Okay bro, okay. და გიმახსოვრებ და აუცილებლად მოვიგებ. ნახე. ახი რა ბრუტია რა ერთი აუ. მიდი აბა ვალკა, მიდი. აუ, დაგვირხა ჩემი კაი რა დაგვირხა. აუ, მოდი აბა, მოდი. მოდი გრე. მოდი აბა ვალკა, მოდი. მოდი პაპასთან. სახ გააძრო ტიპმა. სახ გააძრო პირდაპირ. გადი რა ძმაო, გამანებე ლეველ 3 ყავს და შენ ყავს ლეველ 7. გადი რა გაანადგურე და გაგანადგურებ შენ. მიდი დაცვაში. დაცვაში მიდი. მიდი! არა! წავაგე. მოდი Brawl Stars რაღა PUBG Mobile ჩავთოთ. და რო ჩაერთვება დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვფიქრობ PUBG Mobile ჩამოვართო თუ არა და ესეთი ეს მოვფიქრე რომ არ მინდა ჩართო PUBG Mobile-ს მიზარება თამაში, თორე მე ძალიან მომწონს PUBG Mobile და მოდი დრიფტინგი. მართლა დაგვპირდით რომ PUBG-ს თამაშობდი, მაგრამ შემდეგი ვიდეო სულ მიეძღვნება PUBG-ს, დიახ, დღეს გამოვა, სავარაუდოდ გადავიღებთ მეგობრებო დღეს. მეგობრებო, ვაგრძელებთ და წავიდა აბა. ოპა, რუსეთი, ძალიან ცუდი რუსეთი შეგვხვდა, მაგრამ მერე რა. აუ, მე გადავიდით. იეს, გადავრჩით. ბურეა. ეს კიდე გადავრჩით, მაგრამ რა თქმა უნდა რო გადარჩე. ვა, მოვიგეთ რა მაგარია, სიკვდილი მოვიგეთ მეგობრებო, აბა რა. ნაის. მოდი მარტო წინ იაროს მანქანა ჯერ. წავიდა დრიფტი. უკვე რანაირად რას შევასკდი? რო შევასკდი, რისთვის შევასკდი ვაფშე? ვაფშე რისთვის შევასკდი მართლა? ოქეი, წავიდა. არ მანქანა არ მსროლდეს, მანქანა არ მსროლდეს. უკანა დრიფტის გაკეთება არ მინდა. ოპა, შევძელი მე, ეს შევძელი, ვერ შევძელი, ჯანდაბა, მეგობრებო, ჯანდაბა. არა შავს. მარტო შუაში ვივლე. აი, უკვე აღარ. რატოა გაბაგული ეს თამაში? არა უშავს, არა უშავს, არა უშავს თქო და ჯერ ხო ფინიში. ხო აქ მაინც არ ხო არ გავსკრალი აქ. სადაც წუთში გავედი, რო ჩავარდი რა მინაღვლება. კაი, ეს რადგან უკანა დრიფტი გავაკეთე, თუ ეჭველი ის ხელი უნდა მოვიგოთ, არ მაინტერესებს. უკანა დრიფტის გამო უნდა მოვიგოთ და მოვიგებთ კიდეც. რაღა თქმა უნდა. უკანა დრიფტის. უკანა დრიფტის წყალობით მოვიგებთ, თქო უნდა მეთქო, მაგრამ ვაფშე არ მოვხვია. იდეალური. იდეალური. იდი, უკანა დრიფტის გამო უეჭველი მოვიგებთ ამ ხელს. რაღა თქმა უნდა და შემდეგ იმაზე დავვარდი ისევ. აი, უკანა დრიფტი მღუპავს, მე დამირჩევნია აღარ გავაკეთო. და პირდაპირ იცი რა ვქნა, აი ეს. ვქნა აი ეს, იზი რა. ახლა უნდა უკანა დრიფტი რადგან გავაკეთე, აი უკანა დრიფტის გაკეთება ნიშნავს მოგებას და უეჭველი უნდა მოვიგოთ ეს მეჩი და რა ცოტა. თქვენ ხო დაინახეთ ფინიში რო ეწერა თავზე. სად ჩავარდი ჩემი? კაი. ასე გზების მოჭრა შემიძლია. და აუცილებლად მოვჭრი, მე რა მინაღვლება. არც არაფერი. გადავჯამპედეთ, მაგრამ ძალიან ადრე, ძალიან ადრე იდეალური, იდეალური. ოპა, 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 არ მოცურდე, არ მოცურდე, არ მოცურდე რა. ოკეი, წავიდა. ეგრე უკანა დრიფტი რო რადგან გავაკეთეთ ამ ხელს. ვიმარჯვებთ ისე რომ ყველანაირი დრიფტი გაკეთდეს. აბა რა მეგობრებო, აბა რა. თქვენც დააფიქსირეთ ეს მომენტი? თქვენც დააფიქსირეთ? თქვენც დააფიქსირეთ ის მომენტი, როგორ მოვიგე? როგორ ჩავედი, მე უკანა ბორბალი გადაგდებული მქონდა პირდაპირ მნიშვნელობათი. მნიშვნელობით გადაგდებული მქონდა და ისე მოვიგე, ჩემი რა გამისწორდა. უკანა ბორბალი გადაგდებული რო გქონდეს რეალურ ცხოვრებაში დრიფტის დროს და მაინც რო ფინიში გავხვიდე, ანუ თუ გადაგევარ და უკანა ბორბალი, მეორე ბორბალიც თუ გადმოგყვა, ეგრევე რო მოკვდები რა. მინა რა იღბალა უნდა იყო რო რეალობაში ეგ დაგიმართოს და დამატებით რო გადარჩე, ღმერთმა ყველა დაგვიფაროს, მაგრამ მაინც უბრალოდ ვთქვი. მოდი უბრალოდ ესე გადავხტეთ, მეგობრებო. ძალიან აწყობს მაყურებლები არ მყავნა, ძალიან. PUBG, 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 PUBG. შევიდეთ ინტერნეტი. აი, 4G ხო არ ჩაერთო შემთხვევით. 4G არ მინდა ძმაო და ჩავერთოთ მოდი PUBG და PUBG რო ჩავერთო დაგიბრუნდებით, რადგან დიდი ხანი უნდა ჩართოს. მეგობრებო, აგრძელებ და PUBG ჩაერთო, PUBG. PUBG, ოპა, მოიტა. მოიტა. ძმა, ჯერ ხო არ შემოვსულვარ თამაშში. ტიპი თამაში ჯერ არ შემოვსულა. ეგრევე მიწევებს რა ენაღლება. აი ხო მაცალე არ დარედო. არ დარედო ძმაო. არა და ხომ მომიწვია. რა ხდება? რა ხდება? ეს მასტერზეა ტიპი. ეს არ დარედო ეგრევე. ეგრევე, ოპა. ზდ ნიკა. ზდ. კარგად, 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 კარგად. What? მეგობრებო, what? Okay. კ კ კ კ კ ტიპი რა ძმა, აი მე კ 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 ე 900 კ კ კ კ თქვა. რო კაკანებ? Follow me. მოდი და მოგიწევი, ბიჭო, დაეთანხმე და მერე მოგცემ ხო ლიდერს. დაეთანხმე, თორე დაგათანხმებ როგორც საჭირო ხა. დაეთანხმე და ლიდერს მოგცემ. დაეთანხმე რა, please. გოგოს იქ ჩექმარად ვახტი. არ ვიცი, გოგოს ჩექმა რო ეხატოს. გოგოს ჩექმა რატო ახატე? გოგოს ჩექმა რატო გახატია? გოგოს შექმა რატო გახატია? გოგოს შექმა ახატია. აი. აი ეხა მართლა რა, მომიწვიე. აუ, ჩემი ტიმი გაბურღა. მომიწვიე ძმაო, კაი, კაი, გამანებით ხომ არ მინდა. თამაშობთ სოლო რედი. ახლა ვთამაშობთ იასინა. მაგრამ წავაგებთ. ე ბალადი და რო დავეშვები და გიბრუნდებით კერძოდ თვით ფრენში რო ვიქნებით. ვაგრძელებთ მეგობრებო თვით ფრენში და ვეშვები აქ. მივაღწევ. იმედია. ხო როგორც უნდა აქ გიგანტ სახლში ხო არ დავეშვა? რატომაც არა? მოდი ერთი ხელი გავრისკოთ. ერთხელ. თუ მოვკვდი კიდევ ერთხელ ვითამაშებთ და დავეშვებით მერე აი აქ. მაგრამ ვეშვებით ეხა აქ. გიგანტურ სახლში, ყველაზე საძიძურბო სახლში, რომლის შეხედვასაც ჟრუანტელი მივლის. აქ მეთქი იმს მივედი, ო ჟრუანტელმა მე არა? იმათმა როგორ მიაღწიეს მე რო თუ what? What the, აუ, მაგრამ კაი იდეა არ იყო ეგ დაშვება. კაი რა, მანქანა. აი აქ გავილოცოთ ჯანდაბას. ყველაზე ცუდ ადგილას ჩემი 3x რათ მინდა. იარაღი არა მაქვს. ვის გავუკეთო 3x ხელს და ხელით ვისრულო? აბა ამას კი გაუკეთდება 3x სკოპი. ესე ჭედავს გაუკეთდება კი არა გადაუკეთდება მეგობრებო. აბა რა. რას ჭიდავს ინტერნეტი SMG მოიტა. ოკეი. მოდი ერთი იარაღი უკვე საკმარისია. და წავედით. ვა, ჰილი ასწორებს. ჰილი მაგას ასწორებს და გადავიდეთ ეხლა ჩემენ რჩეულ სახლებში, აი აქ. ასე რომ სახლი არ გამიძროს. ეგ ვინმე ხო არა? არც არავინ. ძალიან კაი. ბიჭებო, მე რო რამე იქით გადავდივარ, ყურადღება არ მომაქციოთ თუ შეიძლება. ყურადღებას ნუ მომაქცევთ, მე უბრალოდ მოქალაქე ვარ და სიკვდილი არ სურს. აი, კაცი და კაცი არ ხო. ვაიმე. უიმედი რა უნდა ვქნა? ვახ, გაიჭე და დროზე მოდი ეს ვქნათ და ჩავერთოთ ოთხი. ახ. რა ვქნა? ახ, რა მიშინია? კაი, დავიკიდოთ. მეგობრებო, მოდი არ გვაინტერესებს და მეშინია. მეშინია. რომ რო არ მეშინოდეს გადავრაშავდი, მაგრამ მეშინია და არ გადავრაშავ. არ ძალიან მადგი სიკვდილი არ მინდა. ეს ის სახეს გავადრობ. ალბათ. დავჭიროთ. კაცი არ გამიჩითოს გეხვეწები. ნო კაცი, ნო, ნო კაცი. დაიხურე, ჩემი რაც შვები. იცი, ოპა, ტყვეები ასწორებს. ქუდი, კასკა მომე, კასკა მომე, კასკა მომე. ვაიმე. შენ ხო გავეშვი, ვინმე კიდე კაი არ იყო თავი. დამადგებოდა ეგრევე. მწვანე ტყვიებს ვაგროვებ M4-ისთვის, რადგან M4 აი ამ აქ უიჭველი შემხვდება. და აი აქ, ან აქ უეჭველი იქნება. M4 და SKS ძალიან კაი ლუთია, ესე ვთქვათ და ოპა ტყვიები კიდე. აქ რა დევს? აქ კალაშა, არ მინდა. არ კალაშა არ მინდა ძმა. ცოტა არ ვიყავ და ტყვიები მაწყობს. UMP-სა და მოიტყე. არა, UMP-ს ნაცვლად ის ხო არა. ნუ მოდი ვისროლოთ UMP-ს ტყვიები აი აქედან ვისროლეთ. და ეხლა ჩვენ გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ მწვანე არა და ტყვიები გვინდა მწვანე და კიდე გვსურს რა თქმა უნდა M4, M4 არის ძალიან ძლიერი არა. ეს რა იარაღია? I got supplies. ეს თუ M24-ია I got supplies. კაცი დავინახე. სადღაც აქეთ მეგობრებო. ოდროზე M24. ეგ მოდის. და გადგა. წავიდა. Thanks bro. რო წავიდა, კაია, წავიდა. ეხლა მინიმუმ ის დამრჩა რომ M4 მაპოვნი და სო. მეტი მე არაფერი არ მინდა. მიყედავებით ჩემი კაი. ოკეი, წავიდეთ ეხლა შემდეგ სახლში გადავინახოთ M4-ისათვის. კაცი. ნუ მან კაცია. თუ მე მეჩვენება? არ ვიცი რა. აუ ზონა გვჭირდება სასწრაფოდ, მჭირდება ყოველ შემთხვევაში მე. კარგი, გავაღოთ, დავხუროთ. M4, yes! იეი, M4, B4, მოგახტელ M4-ის. კაი. აბა რა. აბა რა. აბა რა. იზი. ეგ არის M4 და აუ ჩემი რა კაი ლუთი. რატო ისვრით? მე დაგავალათ. ხო არა და კაი. დროზე ესენი დავლიოთ, რომ ოპა მანქანა მოდის. კაი. დავწვეთ და დავლიოთ. კაი მეგობრებო, უი. საიდანღაც ისვრიან და არ მოწონს. დავუწვეთ ესეც. უკნიდან. რი, ხე გავაძრეთ. შენს უკვე მაგარს ისვრიან. მაგარი ომი აქვთ, კაი. მეცხრე მსოფლიო ომი აქვთ. მესამე მსოფლიო ომიც არ მომხდარა, მაგრამ მეცხრე აქვთ. რიპ. უცებ გავლუთოთ. მე სახლი არ გამაძროს ამ გალუთვის. კაი, უცებ ქვას ამოვიფაროთ, ვინმე არ იყოს. არავინ. ჰილი. ჰილი და ეს მინდა, სო, წავედით. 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 ვაიმე. ვაიმე მეგობრებო. ზონა მოდის, ზონა მოდის. ზონა მოდის, რა კაია ცხოვრება. განწარებული ზონა რატომ მოსდევს? ვათ, რა ხდება? აუ დამრხა. რა ბიჭო? რა ხდება? და ეს მსვლელს ხო ნახვამდის აბა ჰე და აბა ხო. რანაირად ერთ წამ დავასპექტე, რომ მაინტერესებს რა ხდება. ვინ მომკლა ერთ წამ ვნახოთ რა, არა. კაი და დღეს ხო ნახვამდის და ხო არ კიდე დაილოდეთ.